ამბით შემომეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო ასეთ თემაზე. როგორ დაიხევენ უკან უარყოფითი ადამიანები, მოშორნე ადამიანები, ტოქსიური ადამიანები, ხო? ვნახოთ მათი უკან დახევა. როგორ ჩანს ეს თქვენ ცხოვრებაში, როგორ ჩანს? ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ. აბა ვნახოთ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებული. ვნახოთ ის ადამიანები, რომლებიც თქვენ ცხოვრებაში ძალიან ცეთ ტოქსინებს აფრქვევენ, განერვიულებენ, გასუსტებენ ენერგეტიკული თვალსაზრისით. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. და ვნახოთ ახლა რა ხდება. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. უარყოფითი ტოქსიური ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. ნამდვილად ტოქსიური ადამიანები. ნამდვილი ალქიმიასავით მოქმედებენ ეს ადამიანები. თითქოს მაგია თქვენ სირგულივ. თქვენ კი ჩანხართ როგორც კოლბაში, აი ესე. მზე მოწენილია. ნახეთ, ესე იგი წარსული იკვებება აი თქვენი ენერგიებით. თქვენი ემოციები არადა არ მთავრდება ეს თქვენი ემოციები, თქვენი ფიქრები და თქვენი, ასე ვთქვათ, თქვენგან ენერგიების წაგლეჯვა არადა არ მთავრდება. ეს შესაძლოა თქვენ გაფიქრებთ, რა შეასაქმე, ეგიტყვით საკუთარ თავს, რა მიმიწვის ამისანა დანაშაული, რომ მე ვერ გამოვდივარ ამ სიტუაციიდან, რა უნდა ამ ადამიანს ჩემგან. გაქვთ ეს კითხვები თქვენ თავთან და სამყაროსთან. ნახოთ, რა უნდა ამ ადამიანს თქვენგან. რა უნდა ამ ადამიანს თქვენგან, ნახოთ ერთი. რა უნდა ამ ადამიანს თქვენგან და ყავს სხვა პიროვნება, გამოიკვეთა უკვე სამკუთხედი და თქვენ შორის არის უარყოფითი ძალები. თქვენ შორის მოქმედებს უარყოფითი ძალები. ძალიან ისეთი ენერგიების ხარჯვა მიდის, ძალიან. და შეიძლება ითქვას, რომ თქვენ სერიოზულად ზარალდებით აი ამ ენერგიების გახარჯვით, ასე ვთქვათ, ენერგიების მიტაცებით. ძალიან სერიოზულად ზარალდებით. აი ნახეთ, თვითგვემა რა, ის ადამიანი გართმევთ თქვენ ენერგიას, მაგრამ ნახეთ, თქვენ მხარეს არის ფარველი ანგელოზი. ნუ გეშინიათ, ნუ რაფრის, ყველაფერი დაალაგდება თავის დროზე. დრო დაალაგებს. დრო არის ყველაზე უზადო მოსამართლე. უზადო კი არა, აი როგორ გითხრათ, ყველაზე სამართლიანი მოსამართლე, რომელმაც ძალიან ისე კარგად იცის თავის დროზე, როდის დასვას წერტილი და საბოლოო ვერდიქტი როდის გამოიტანოს. ვნახოთ შემდეგ კონკრეტული პიროვნება, ვინც ჩანს ესეთი ტოქსიური თქვენს მიმართ, როგორ გამოიყურება. ხო, ეს ადამიანი თქვენზე არის, ნახეთ, გადაფმული. არ ვიცი, მე ეს დაოჯახებული ხართ ამ პიროვნებაზე, თუ აი რაღაცა ვალდებულება გაკავშირებ თქვენ ამ პიროვნებასთან. მე ახლა არ გამოვყოფ აქ ასე, რომ ქალისთვის ვსაუბრობ თუ კაცისთვის, ორივეზე ვსაუბრობ. პიროვნება, რომელიც არის თქვენი პარტნიორი, რაღაცა ვალდებულება გაკავშირებთ. გახრჩობთ ეს ვალდებულება, გახრჩობთ. უკვე აღარ გინდათ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თითქოს სამყარომ შემოიტანა ეს პრობლემა, კი არა, ეს სიტუაცია იმისათვის, რომ თქვენ განთავისუფლდეთ რაღაცისგან ან ვიღაცისგან, რომ თქვენი ცხოვრება დამშვიდდეს, თქვენი ცხოვრება დაწყნარდეს ბოლოსდაბოლოს. მოდით შევეკითხოთ ერთი, აი მაგალითად რამდენიმე თვეში. სამ თვეში ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას. სამ თვეში. ისე ვისამოვიდა. ისე ვიმნერვიულობაში ხართ. სამ თვეში არაფერი არ გადაწყდება. აბა შემდეგ ნახოთ. 4 თვეში. ან შემოდგომაზე ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა.
თქვენი დარდი ჩანს, თქვენი ემოციები ჩანს, თქვენი სევდა ჩანს. თქვენ სიყვარულის დეფიციტი გაქვთ, თქვენ პარტნიორის დეფიციტი გაქვთ. თქვენთან მიმართებაში როგორც ეთყობა ამას ქალზე ვსაუბრობ, ეს არის ქალბატონის ისტორია, ქალბატონის ამბები. თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება დგას როგორც იმპერატორი, მბრძანებელი. ბრძანებელი, რომელიც თავის თავს ბევრის უფლებას აძლევს. თქვენ ვერ უძლებთ ამ პიროვნების ენერგეტიკას, თქვენ ვერ უძლებთ ამ პიროვნების ტოქსიურობას, იმიტომ რომ მისი ენერგეტიკა, იცით, უფრო ძლიერია, სხვანაირად ძლიერი, უარყოფითად ძლიერია, გესმით, დადებითად კი არა, უარყოფითად ძლიერი. სხვა ნეგატიური ენერგიებია მასში, ეს არ არის პოზიტიური ენერგიები. თქვენ ეს პიროვნება, როგორც გითხარით, გართმევს ენერგიას და შედეგად აქ ჩანს, აი, აწერია კიდევაც მელანქოლია. მელანქოლია სევდას იწვევს თქვენში. ეს სევდა, ამ სევდამ შეიძლება გამოიწვიოს თქვენში რაღაცა ავადმყოფობა, შეიძლება ფარისებრი ჯირკვალი დაგისუსტოთ, ან რაღაცაშია საქმე, ან კუჭის წკივილი, აბა დააგვირდეთ, თირკმელები, კუჭი, გული, ემოციების ნიადაგზე, ფარისებრი. ვნახოთ, აბა ამ პიროვნებას როგორ ხედავს ტარო, ორაკული, უფრო სწორად. ამ პიროვნებას როგორ ხედავს? ამ პიროვნებას ხედავს, ნუ დროთა განმავლობაში დასუსტება ეს ადამიანი და თქვენ ჩანხართ მერე გაძლიერებული. აბა ვნახოთ თქვენ. თქვენთან ეხლა ამ ეტაპზე არის ქაოსი, საშინელი. საშინელი ქაოსია ტვინში. აი, არ ვიცი, მიხედეთ ჯანმრთელობას, პირველ რიგში ჯანმრთელობას მიხედეთ. ეს პიროვნება ძალიან ისეთი ცინიკოსია, ცოტა უფროსია ასაკით, ძალიან ცინიკოსი, თავისი ცხოვრება აქვს, ყავს ვიღაც და ერთობა. ერთობა, იმიტომ რომ იცით რა არის, გულის სიღრმეში ეს ადამიანი ძალიან განიცდის ასაკის მატებას და შეიძლება რაღაცა პრობლემებიც აქვს ჯანმრთელობის და შეიძლება ითქვას, რომ აი უკვე აღარ დარდობს არაფერზე და არაფერი არ აფიქრებს. სხვისი დარდი, სხვისი ცრემლი, რას ფიქრობს სხვა. აი სუ მაპატიეთ და ფეხებზე კიდია, ვინ რას იდარდებს მის გამო. ამიტომ არის ძალიან ისეთი აღვირახსნილი, ძალიან ბევრის უფლებას აძლევს თავისთავს. ნუ ბრძოლა, ხო? ბრძოლა მიდის თქვენ შორის. რომელიღაცა მხარე არის ცოტა ძლიერი. კი, აგრესიული მხარე არის ძლიერი. აგრესიული მხარე ბევრზე წამსვლელია, ბევრის მქმნელია, რასაც დაუშვათ თქვენ ვერ იზავთ. თქვენ არ ხართ ამისი მქმნელი, მაგრამ ის არის გამკეთებელი. ის არ დაგინდოთ თქვენ. თქვენ უფრო დაინდობთ, მაგრამ ის არა. თქვენში რაღაცა სიყვარული არის, რაღაცა დათმობის ნაბერწკალი არის, მაგრამ მას არა აქვს ეს. არ გააჩნია ეს მას. ამიტომ უფრთხილდით თქვენ ამ ადამიანს. ვნახოთ თქვენი მომავალი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით როგორი ჩანს. თქვენი მომავალი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენი მომავალი, თქვენ გამოიმარჯვებთ ამ პიროვნებაზე. მართალია ეს ძალიან რთული გზა იქნება თქვენთვის გასავლელი, მაგრამ როგორ რაღაცა, იცით, საბოლოოდ, ну, რაღაცა ერთად ყოფნის პერიოდს რომ მიაღწევთ, ხო, რაღაცა სიტუაციას რომ თქვენ მიხვდებით, რომ როგორ ხართ გაკაჟებული სულიერად. აი ზუსტად ეს არის ჩანაფიქრი ამ სიტუაციის, რაც ასე ვთქვათ, სამყარომ შემოაგდო თქვენ ცხოვრებაში, რომ თქვენი ნებისყოფა, თქვენი სული აი ასე გაკაჟებულიყო. ისეა გაუხეშებული, უკვე მერე და მერე ისე გაუხეშდება თქვენი სული, რომ აი ძალიან ესეთი გულგრილი გახდებით აი ამ პიროვნების მიმართ. ვნახოთ, აბა შევხედოთ ერთი თქვენი გასვლა ამ პიროვნების ცხოვრებიდან. თქვენი გასვლა ამ პიროვნების ცხოვრებიდან. მე ვფიქრობ რომ ეს არის უფრო მეუღლე. მეუღლე ან საყვარელი მამაკაცი, რომელიც ნერვებს გიშლით, რომელიც ტოქსიური პიროვნებაა. ხო, ნუ თქვენ რაღაცა მკურნალობა დაგჭირდებათ, აშკარად დამამშვიდებლები დაგჭირდებათ და უფრო ნაკლებ ყურადღებას აქცევთ თქვენ ამ სიტუაციას. თქვენი ოჯახი თუ თქვენი სახლი, აი სადაც ცხოვრობთ თქვენ, ხო? გავს ძალიან ისეთ
ისეთ ადგილს, სადაც ბევრი ადამიანია, ისე მოქც თავმოყრილი, უცნაური ადამიანები. ზოგი არის შურიანი, ზოგი არის სეირის მაყურებელი, ზოგი მოშურნე, ზოგი კეთილი. კეთილები ძალიან ცოტანი არიან აქ. კეთილები არიან ძალიან ცოტანი. ისე სამყარო გიცავთ თქვენ. ამ სახლზე არის რაღაცა დაცვა სამყაროდან. კი, სამყაროს არაფერი არ გამოეპარება. ვნახოთ, ისე სახლი გასასუფთავებელია ორყოფითი ენერგიებისგან. პიროვნება, ვინც არის თქვენთან მიმართებაში, აი ესეთი ტოქსიური, არის ტყუპები. შეიძლება ტყუპები იყოს, ან ორსახოვანი ადამიანია. მასში არის ორი ადამიანი, ერთი კეთილი და მეორე, როგორი იცით, ძალიან ცივი. ძალიან ცივი და არასუფთა სულის. ხო, თქვენი მფარველი ანგელოზი ამოვიდა. თქვენი მფარველი ანგელოზი, ნუ ეს ძალიან კარგია. აი აქაც ჩანხართ, რომ თქვენ გაძლიერებული ჩანხართ და რაღაცა ძალები გიცავთ თქვენ. აი აქაც ჩანხართ თქვენ, რომ თქვენი ბრძოლა მიდის, მაგრამ თქვენ ინდობთ ამ ადამიანს, იმიტომ რომ მას რაღაცა პრობლემები აქვს, იცით, რაღაცა პრობლემები აქვს, ან ჯანმრთელობის, ან ფსიქოლოგიური პრობლემები. იმიტომ რომ როცა აგრესიული ადამიანი, ეს არის მისი სისუსტის გამოვლინება. ის სისუსტეს ნიღბავს ამ აგრესიით, ხო გესმით? ხო, ნუ ეს თავიდან ამოვიდა თქვენი ნოსტალგია, თქვენი მელანქოლია, მაგრამ მერე და მერე ჩანს თქვენი გაძლიერება. ესე იგი, საუბრობთ რაზე? ვისაუბრეთ თქვენს ტოქსიურ ურთიერთობაზე. როგორც ჩანს თქვენ ამ ურთიერთობაში იქნებით და იქნებით, უბრალოდ მოხდება თქვენი პიროვნული შეცვლა, პიროვნული ცვლილებები, რომ თქვენთვის უფრო ასატანი გახდება ეს ურთიერთობა, უფრო გაძლიერდებით. აბა ნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ამ ურთიერთობაში ყოფნა. ხო შეიძლება, რომ ფინანსურად თქვენ იყოთ დამოკიდებული ამ პიროვნებაზე? ხო შეიძლება, რომ თქვენ არ მუშაობთ და ფინანსურად ამ პიროვნებაზე ხარ დამოკიდებული, ეს პიროვნება გეხმარება? აბა ვნახოთ, მართალია არ გიყვართ, მართალია თქვენ შორის ვერ შედგა ეს ჰარმონია, სულიერი ჰარმონია, მაგრამ ეს პიროვნება ფინანსურად გეხმარებათ. თქვენ დამოკიდებული ხართ მასზე ფინანსურად, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ, მისი მნიშვნელობა თქვენ ცხოვრებაში. კი ბატონო, მისი მნიშვნელობა თქვენ ცხოვრებაში არის ძალიან დიდი. ამიტომ გირჩევთ, ისე იგი ნახეთ რა ხდება. რაღაცას გასცემთ თქვენ, გასცემთ თქვენს ჯანმრთელობის ხარჯზე, თქვენი ჯანმრთელობის ხარჯზე თქვენ ღებულობთ, როგორ გითხრათ, უზრუნველ ცხოვრებას. ამ უზრუნველი ცხოვრებისთვის თქვენ იხდით თქვენი ჯანმრთელობით. გესმით? აი როგორ მუშაობს სამყარო. ყველაფერი იდეალურად არ ხდება ცხოვრებაში. აი ეს არის თქვენი არჩევანი, შემოკარგებო. თქვენ გირჩევნიათ, რომ იყოთ აი ასეთ დაძაბულ ტოქსიურ ურთიერთობაში და გადაიხადოთ თქვენი ჯანმრთელობით საფასური, ვიდრე თქვენ გახვიდეთ და დაუშვათ დამოუკიდებლად იცხოვროთ. თქვენ ამჯობინებთ პირველს. Ну, ეს თქვენი ნება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. გამოხატეთ თქვენი შეფასება, შეაფასეთ ვიდეო. თითოეულ თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ ჩემთან გასაუბრება, პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მოგეთ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ჩემო მეგობრებო, მშვიდობა, წარმატება, დიდი სიყვარული და ღვთის ფარველობა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.